საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2851 ტირერს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღეს გაზრდილია და შეადგენს 287,863 ლარს და ეს სულიდური თანხა ელოდება თავის იღბლიან მფლობელს და ამისათვის კი მე უნდა ავმუშაო ჩვენ ლოტოტრონი 2851. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, ზუსტად ვიცი, რომ დღეს ეს ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებ და გავაბედნიერებ და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არქივი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს თამაშებებს და ახლა კი ვნახოთ, როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას და გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი. მაშ ასე პირველი ბურთი გზაშია და ეს არის 3. ესე დავიწყოთ დღევანდელი კომბინაცია, იმედი მაქვს ეს ციფრი არის შემოხვაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის ირგვლიანად დაიწყო დღევანდელი გათამაშება. ნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი და მაშ ასე მეორე რიცხვი არის 32. 3 და 32. ვინც ჩვენი ერთგული მაყურებლები ხართ, იცით რომ მხოლოდ ორი რიცხვის დამტვერვის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საფუძვე კატეგორიის მოგებული. ამასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 21. 3, 32 და 21. მაშ ასე მეოთხე ბურთის ჯერია და ეს არის 31. საინტერესო კომბინაცია გვაქვს, გადავიმეორებ. 3, 32, 21, 31 და ბოლო და გადავწყვეტი რიცხვი არის 11. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეოროთ, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 3, შემდეგ 32, 21, 31 და 11. ესე გამოიყურება დღევანდელი 2851 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი დღეში და მანამ სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ საქართველოს ეროვნული ლოტერეა თამაშობს ორ ჯეკპოტს, ერთი ჯეკპოტი თამაშდება ჩვენთან 5.35 ოქროს ბურთში და ჯეკპოტის თანხა შეადგენს 287,000 ლარზე მეტს და გარდა ამისა მეორე ჯეკპოტი თამაშდება ტირაჟი ლოტო 6.42-ში, სადაც თამაშდება 860,000 ლარზე მეტი. ასე რომ იჩქარეთ, ეწვიეთ ჩვენ საიტ loto.gg ან მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინეთ ჩვენი ბილეთები და გახდეთ ჩვენი მრავალრიცხოვანი კლუბის წევრი და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 495-ს, გათამაშდა მეოთხე და მეხუთე საფუძვე კატეგორია. ვილოცავთ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვებთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.